დაბრუნდით პირდაპირ ეთერში. ნიკოლოზ ბარათაშვილის სახელობის სახლ-მუზეუმს ძალიან საინტერესო ინიციატივა აქვს მხატვრული კითხვის აღდგენასთან დაკავშირებით, ამ ტრადიციის, ამ შესანიშნავი ტრადიციის აღდგენასთან დაკავშირებით. ამ ინიციატივის ავტორები, ქალბატონი ნანა ელიზბარაშვილი, ნიკოლოზ ბარათაშვილის სახლ-მუზეუმის დირექტორი და კონკურსის ჟიურის წევრი, ბატონი ჯუმერ გოგრიჭიანი, ჩვენი სტუმრები არიან. ძალიან დიდი მადლობა ჩვენთან მობრძანებისთვის. ქალბატონი ნანა, თქვენგან დავიწყოთ. მართლა ძალიან საინტერესო ინიციატივაა. საიდან მოვიდა ეს იდეა, რომ გეზრუნათ ამ საკითხზე, მხატვრული კითხვის ტრადიციის აღდგენას გულისხმობთ და პროექტი რას გულისხმობს, საინტერესო? ალბათ მართლა დროული იყო ამ თემის წამოწევა. ეს არის მართლა მნიშვნელოვანი პროექტი თეატრალურ სივრცეში, რომელიც ითვალისწინებს თეატრალურ კონკურსს მხატვრულ კითხვაში. მოგეხსენებათ, ეს არ მინდა თავიდანვე ვთქვა, რომ ეს არის ნიკოლოზ ბარათაშვილის სახელობის კავშირის და საქართველოს მწერალთა ეროვნული აკადემიის ერთობლივი პროექტი. ტარდება თვითონ ბარათაშვილის სახლ-მუზეუმის შენობაში, სახლ-მუზეუმში. ესეც ალბათ სიმბოლურია. და ამ პროექტს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, სწორედ იმ თვალსაზრისით, რომ ძალიან მნიშვნელოვანი ამ თემის წამოწევა, მხატვრული კითხვა მოგეხსენებათ, ამ ტრადიციის, ამ პროექტის მიზანი, მთავარი მიზანი, სწორედ ეს გახლავთ, რომ წამოვწიოთ ჩვენ მხატვრული კითხვა როგორც თეატრალური ჟანრი, რომელიც ატომღაც მეჩვენება, რომ ცოტა მივიწყებას მიეცა. და ალბათ ამ პროექტს, ეს პროექტი მოგცემ საშუალებას, ჩვენ ერთხელ კიდევ გავიხსენოთ ის დიდი კორიფეები, მართლაც მხატვრული კითხვის დიდო სტატები, როგორებიც იყვნენ, ხომ მე ყველას ვერ ჩამოვთვლი, მაგრამ უშანგი ჩხეიძე, ვერიკო ანჯაფარიძე, სერგო ზაქარიაძე, ბაღაშვილი, ზინა კვერენჩხილაძე, გოგი ხარაბაძე და სწორედ აი გამარჯვებულებს ჩვენ გადავცემთ გურამ საღარაძის სახელობის ფულად პრემიას. დიახ, ეს პრემიაც სწორედ ამ კონკურსთან დაკავშირებით დაფუძნდა. ეხლა ალბათ კონკურსი რა გულისხმობს, აი საინტერესოა, როგორ შეირჩევიან, თქვათ, ადამიანები, ვინც მიიღებენ ჟიურის წევრებს, ალბათ. ბატონი ჯუმბერი, დიახ. ხო, ჩვენ გვექნება მოსმენები, ხო, დღეიდან უკვე 12 საათიდან იქნებიან მოწვეულები ამ კონკურსში მონაწილეები და 4 წევრისგან ვართ შედგარი ჟიური. ეს არის თვითონ ქალბატონი მარინა საღარაძე, გურამის ქალიშვილი, ნიკოლოზ წულუკიძე მსახიობი, ქალბატონი ნანა და მე. ნიკა წულუკიძე ყველგან როგორ უნდა იყოს, მაგრამ მისი ნიჭიერება უსაზრო, ამიტომ მე ვიცი და ზუსტად ვიცი, რომ შესანიშნავი შემფასებელი იქნება, იმიტომ რომ ნიკას გავლელი იყო ხოთაშორის ბევრი მარტი, ნიკოლოზი მთელი ერთი წელი სწავლობდა სამსახიობოზე. უბრალოდ მე მახსოვს ის ნიჭია შენში თეატროდნებით, გადმოდე თეატროდნებობაზე, ამიტომ არ შეაუჭირდება და ძალიან ახლოს იყო ბატონ გურამთან, ქალბატონ ზინასთან და ასე რომ მშვენიერი წევრი აღირჩევიათ ბატონ ნიკოლოზს. კიდე კონკურსში მონაწილეობა შეზღუდული არ არის. ყველა შეუძლია მონაწილეობის მიღება, ჩვენ გვაქვს სოციალური ქსელებით გავრცელებული. სხვადასხვა თეატრები იღებენ მონაწილეობას, ბათუმის, ქუთაისის, თელავის და იმედი გვაქვს, რომ ძალიან ისეთი ახალგაზრდები წარმოჩინდებიან, რომლებიც ნამდვილად აი ამ ჟანს განავითარებენ, იმიტომ რომ მოიხსენებათ ეს ისეთი ძალიან ბევრი ლექსი, ლიტერატურული ნაწარმოები, სწორედ აი ამ მხატვრული კითხვის ოსტატების, დიდო სტატების მიერ იქნა წარმოჩენილი, რომელიც დღეს შეიძლება არ კი ვცოდნოთ და ჩვენ ბევრი მათგანი ვიცოდა. და ეს ლიტერატურისთვისაც თვითონ კარგი არის, არა მარტო თეატრისთვის და აი ამ ავტორებისთვის, პოეტებისთვის. კონკურსში მონაწილეებისთვის თუ არის თქვა რაიმე კრიტერიუმები განსაზღვრული? აი ახლა ვეგეთქვი, დაუცხრებელია თუ არა იყოს მსახიობი თქვა 100-ი და ასე შემდეგ. 17 წლის ზემოთ 100-ის ახალგაზრდებზეა გათვლა გაკეთებული მონაწილეობას იღებს ben როგორც ახალგაზრდა მსახიობები, ასე სტუდენტები, თეატრალები, ძირითადად ალბათ მაინც თეატრალები. და რამდენად არის აქტიური და დაინტერესებული? პირველი წელი არა, საკეთებ და შედეგებს ალბათ მე. გამოხმაურებას იანვარს ზუსტად ქართული თეატრის დღეს, ეს მინდა გითხრათ, რომ ეს პროექტი მიეძღვნას სწორედ ამ ქართული თეატრის დღეს. ალბათ საინტერესოა, საიდან მოდის ეს ტრადიცია, ხო, როდის დაფუძნდა? კი ბატონო.
ეს არის უკვე ალბათ გასულ საუკუნეში თარიც გულისხმობდია და ისედაც იდეურათაც ანუ მე-19 საუკუნეში როდესაც პირველად კლასიკური გიმნაზიის შენობაში კლასიკური გიმნაზიის სცენაზე დაიდგა გიორგი ერისთავის გაყრა და აი აქედან ამ დღიდან ხო მოდის ეს ტრადიცია და ჩვენ აუცილებლად გამოვეხმაურებით 14-იანს ჩვენი პროექტი სწორედ ამას ითვალისწინებს რომ პოპულარიზაცია გაუკეთოთ ამ დღეს და რაც მთავარია როგორც ჯუბამ ბძანა ბატონა ჯუმბერმა ჩვენ გვინდა მხატვრული კითხვის აღორძინებას შეუწყოთ ხელი ამ პროექტის განხორციელებას. ნახან მიჯახეთ აღორძინებას ეს ნიშნავს იმას რომ გაუგულწოთ ესე იგი შეიძლება თქვა რაღაცა წვეტა იყო. აი თქვენ არ გეჩვენებათ რომ კი წვეტა შეიძლება ხო ეს წვეტა და ახალგაზრდები შეიძლება ისე არ გამოირჩევიან. ხო ამაზე საუბარია. ახალგაზრდა მსახიობები ხო. ჩვენ გვინდა დავაინტერესოთ ხო რაღაცა სტიმული მიეცეთ ახალგაზრდებს. აი ამ ჟანრის ჟანში მეტი ჩართულობა რო იყოს მათი მხრიდან. აი მე მაინტერესებს აი კახაც მსახიობია და ეს სხვა ნიჭია კიდე? სხვა ნიჭია. აბსოლუტურად. აი აბსოლუტურად ყველა მსახიობი. აბსოლუტურად სხვა ნიჭია. აი აბსოლუტურად შეიძლება. ძალიან განსხვავებული. იყო გენიოსი მსახიობი. ესეთი, მაგრამ საერთოდ ვერ ეკითხულა ლექსზე თვითონ იძახტენ. ნამდვილად გეთახლებით. ბევრი აი მართლა რაღაცა კორიფე ქართული კინოს პირდაპირ ეკითხენ, რომ ლექსი არ წამოკითხოთ, ვერ წავეკითხოთ, სხვა ნიჭი აბსოლუტურად. მთავარი რაც არის, ასე ჩვენ აღვნიშნავთ ავტორების პოპულარიზაციას და ასე ის, რომ ადამიანს რომ მოუნდეს ხატული კითხვა და ეს კაი კითხოს ლექსი, ჯერ უნდა ეკითხოს ლექსი და უნდა ყურდეს ლექსი, უნდა ყურდეს პოეზია, ხო? აკუთა მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ თუ არ იცი პოეზია, თუ არ იცი გავაწვენი ვარ. ანუ ორ კურდღელს ერთად ვიჭერ ჩვენ. ხო, არ მომინდება, ბუნები ვერ მომინდება მის წარმატებას და რაღაც ამიტომ აკუთხთაც მნიშვნელოვანია. კა ბატონო, ვინაიდან ჩვენი სტუმარი ბრძანდებით, მინდა გითხოთ უშუალოდ მუზეუმსაც რა მდგომარეობაშია მუზეუმი, თქვა რა პრობლემები გაქვთ, თუ გაქვთ საერთოდ პრობლემები და გჭირდება თქვა თუ არა თქვა ამ ეტაპზე რაღაც სახელმწიფოსგან განკურნება. იცით რა, დახმარება ალბათ ყოველთვის საჭიროა, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ის პრობლემები, რაც არსებობდა, აღმოიფხრა მეტნაკლებად, იცით? და ბევრი რამ ჩვენ თვითონ მუზეუმის მესვეურებზე არის დამოკიდებული. აი მაგალითად ჩვენი მთავარი მუზეუმები ზოგადად ამოცანა გახლავთ დამთვალიერებელი, ხო, დამთვალიერების მოზიდვა. იმას რა ფორმით გააკეთებ, უკვე შენზეა დამოკიდებული. აი ესეთი მსგავსი კონკურსებით, აი ხო გითხარით ავტორები ამ პროექტის გახლავთ ეროვნული აკადემია და კავშირი, ხო, ბარათაშვილის სახელობის, მაგრამ ტარდება მუზეუმში. ანუ ეს შანსი ცხელიდან უკაცრავად არ გაუშვით. ასე რომ აი ძალიან ბევრი საშუალებებია იმისა, რომ მუზეუმმა სწორად იარსებოს და მიიღოს სათანადოდ დამთვალიერებელი თავშესაფარია ნიკოლოზ ბარათაშვილის სახმუზეუმი, იმიტომ რომ ხშირად როცა პოეტებს არ აქვს საშუალება საღამოების გამართვისას, სწორედ ხალბატონი ნანას ძალიან ხშირად იმართება ეგ ლიტერატურული საღამოები და ძალიან კარგი სიტუაციაა. ძალიან კარგი, ძალიან სასიხარულოა, იმიტომ რომ ვიცით რომ ძალიან ბევრი დიდი ქართველის საზოგადო მოღვაწის მუზეუმი ცუდ მდგომარეობაში არის დღეს და თქვენთან თუ შედარებით სიმშვიდეა და ამ ხრივ თქვა ნაკლები პრობლემა გაქვთ, ეს ნამდვილად გასახარია მხოლოდ ნამდვილად. წარმატებას გისურვებთ. ეს დავამატებდი თუ შეიძლება, არ შემიძლია გამოვიყენო ეს. აი სწორედ ეს ყველაფერი ამასთან არის დაკავშირებული. ის ხელმძღვანელობაზეც არის, ხო? ბევრი რამ ხელმძღვანელობა ხარში გვიდგას, გულწრფელად ვამბობ ამას, ეს პროექტი რომ განხორციელდა, ძალიან დიდი დამსახურება მიუძღვის მერიას და განსაკუთრებით მინდა გამოვყო თბილისის კულტურული ღონისძიების ცენტრი. რო არა ბატონი ზურა წერეთელი, ბატონი ზურაბი, რა თქმა უნდა, ეს პროექტი არ განხორციელდებოდა და ნამდვილად აი სასაჩუქრე ფონდიზე წიგნებიც კი გადმოგცა გამარჯვებული კონკურსანტებს. ძალიან დიდი მადლობა, დიდი მადლობა. წარმატებას უსურვებ კონკურსანტებს და უსურვებ ამ კონკურსში ეს ყოველწლიური და მართლაც ეს იდეა რაც არის აღორძინება მხატვრული კითხვისა და შეყვარება და პოპულარიზაცია პოეზიის ავტორების აგისრულდეთ ყველაფერი. დიდი მადლობა, ძალიან დიდი მადლობა. ხალხო, ანა ელის ბარაშვილი და ჯუმბერ გოგრიჭიანი იყვნენ განთიადის სტუმრები.